ხიდმეთე კემერს მართლმადებლური სამყარო ბარბაროს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ძირვალოცვა აღევლინა ქუთაისში, წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარში. მრევლი ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა იოანე გამრეკელმა დალოცა. მან შეკრებილ ადამიანებთან რწმენის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ხალხთან შებრძოლება და შერკინება მართლით თავდება. იმარჯვებს უფალი ყოველთვის, მაგრამ უფალი აცნის ადამიანმა გამოსცეს თავისი ჯანი და უძურება თავისი და მიხდეს, რომ არის შემოქმედი ღმერთი. და მის გარეშე და მასთან ერთობის გარეშე ვერაფერს ვერ გახდები ადამიანი. კეთილს ვერაფერს ვერ მოიმოქმედებს. და აი ამ თვალსაზრისით შეთის იადინოდა ბარბარეს გზა უფლისაკენ. ანუ მნიშვნელოვანია, რომ ყველგან, ყოველთვის შესაძლებელია ადამიანი მინდეს უფალი. თუ გულისხმიერია საკუთარი თავის მიმართ, სამყაროს მიმართ და ეძიებს ეშმარიტებას. ეძიებს პასუხს იმ თუ კითხებზე, რომ ბუნებრივად იბადება ადამიანის გონებაში. გავასთა ეს წალი ჩემო კარგო, ძალიან დიდი დღესასწაულია, პატარების დღესასწაულია და ყველა დედამინოცეს პატარების კარგად ყოფნებისთვის. შეავედროს ბარბარეს, მრავალსთა ეს წალი და გაიხარეთ. სრულიად საქართველოს მიულოცავ დღევანდელ დღეს, წმინდა ბარბარეს ხსენების დღეს და სრულიად საქართველოს უსურებ გამთლიანებას, ყვავი ბარაქა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს. საქართველო არის ღვთისმშობლის წელხვადი ქვეყანა და როგორც ილია მართალი ამბობს, ქრისტე ეცვა ჯვარს კაცობრიობის გამო, ხოლო ქართველი ერი ქრისტეს გამო და ჩვენი გზა არის ქრისტეს გზა და ღმერთმა გვატარეს და წმინდა ბარბარე და ყველა წმინდა იყოს საქართველოს ფარვე. ყველა ბარბარესთვის ხომ მნიშვნელოვანია, მაგრამ საქართველოსთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბარბარეს მადლით ყველა იყოს ჯანმრთელი, მკურნალი არის, ყველა იყოს გახარებული ცხოვრებაში და ბარბარეს მოწამეობრივი აღსრულება ესე ყველასთვის სასეხარულოა, რომ ესე იგი მართლმადიდებლობისთვის ეზიარა და მისგან დალოცული იყოს ყველა. ჯანმრთელობას პირველ რიგში, გაერთიანებას საქართველოს აბსოლუტურად, ნამდვილად რომ ესე იგი გულის ტკივილი არის ჩემთვის და ყველასთვის, რომ საქართველოს დანაწევრდა. და ყველა მართლმადიდებელს რავას აესწროს ამ დღეს. დღევანდელი დღე გამოირჩევა, რომ დიდმოწამე ბარბარე გვევლინება. თითქმის მე ასე ფიქრობ, მცნელად პატარების კუნალია. ყველა დედას მოუწოდებ, რომ ღვთისმენით აღზარდოს თავისი შვილები. ქართველ ხალხს ეტყოდი და სულიად საქართველოს, რომ დღევანდელი დღის მაძლმა მოუტანოს ერთსულიუნება, ურთიერთპატიცება, თანადგომა, ერთმანეთისადმი დახმარება.